საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილის თემაა ინდის აუზი, ძველი ინდოეთი. გეოგრაფიულ, ისტორიულ და ეთნიკურ ასპექტში ინდოეთი იმდენად მრავალფეროვანი და კონტრასტებით ახსავს ქვეყანა, რომ მას ხშირად პატარა სოფლიოს უწოდებენ. ამ უზარმაზარი ქვეყნის, რომლის ტერიტორიის საერთო ფართობი 4 მილიონ კვადრატულ კილომეტრს აღემატება, დამახასიათებელია გეოგრაფიული და კლიმატური პირობების მრავალფეროვნება, ეთნიკური სიჭრელე და პოლიტიკური დაქსაქსულობა, ისტორიულად აღმოცენებული გარკვეული სულიერი და კულტურული კარჩაკეტილობა და ამავე დროს სხვა ქვეყნებთან საკმაოდ აშკარა ურთიერთობების ნიშნები. მიუხედავად ყოველივე ამისა, ინდოეთი უძველესი დროიდან წარმოადგენდა ერთიან და განუყოფელ სამყაროს. ამ ერთიანობის საფუძველს წარმოადგენდა ეკონომიური, კულტურული და პოლიტიკური განვითარების თავისებური და მძლავრი ნიშნები, რომლის ჩარჩოებში მოქცეული აღმოჩნდა სხვადასხვა ეთნიკური ნაკადი, რამაც წარმოქმნა ერთიანი სამყარო, გადაჭიმული ჰიმალაის მთებიდან კუმარის კონცხამდე. თავის მხრივ ინდოეთი გეოგრაფიული მნიშვნელობით სამ ნაწილად იყოფა. ეს არის პირველი: ინდისა და განგის დაბლობი, დეკანის მაღლობი და შორეული სამხრეთი. ახლა თქვენ კადრში ხედავთ რუკას. თანამედროვე ირანიდან აღმოსავლეთით ინდოსტანის ნახევარკუნძული მდებარეობს, რომელიც ინდოეთს უკავია. სამი მხრიდან ზღვებით გარშემორტყმული ინდოეთის ჩრდილოეთის საზღვარი ჰიმალაის მაღალი მთებია. აქ იღებენ სათავეს მდინარეები ინდი და განგი. ინდი ქვეყნის აღმოსავლეთით, განგი კი დასავლეთით მიედინება. ისინი შენაკადებთან ერთად დიდ და ნოყიერ დაბლობს წარმოქმნიან. მდინარე ინდისა და მისი 4 შენაკადით წარმოქმნილ ველს უძველესი დროიდან ხუთ მდინარეთი ეწოდება. ქრისტეს შობამდე მე-4 ათასწლეულში ინდის დაბლობის უძველესი მაცხოვრებლები დრავიდები იყვნენ. დრავიდები ცნობილნი იყვნენ როგორც კარგი მესაქონლეები, მეზღვაურები, ვაჭრები. დრავიდები მისდევდნენ მიწათმოქმედებას, ხელოსნობას, მესაქონლეობას, ზღვაოსნობას და ვაჭრობას შესაბამისად. გლეხები ხორბალს, ქერს, ბრინჯს და ბამბას თესავდნენ. ხელოსნები კი სპილენძისა და ბრინჯაოსაგან ამზადებდნენ იარაღებს შრომისა და ბრძოლის გამოსაყენებლად. ინდოეთის ისტორიის ამ ხანგრძლივ პერიოდს დრავიდების ხანა ეწოდება. ცნობილია, რომ მათ კასტები არ გააჩნდათ და პირველყოფილ თემური საზოგადოების პირობებში არსებობდნენ. დრავიდები ცხოვრობდნენ ქალაქებში. ქალაქების ქუჩებს მწკრივად მიუყვებოდა თაღებით დამშვენებული 2- და 3-სართულიანი სახლები, ტაძრები და სასახლეები. ქალაქებში მრავლად იყო აბანოები, ჭები და დახურული არხები. ყველა ბინას თავისი აბაზანა ჰქონდა. ნარეცხი წყალი სპეციალური არხებით მიდიოდა ქალაქ გარეთ. დიდ ორმოში იღვრებოდა, რაც ყველაზე უმთავრესად უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის მსოფლიოში პირველი კანალიზაციის სისტემა, რომელიც დრავიდების ქალაქებში არსებობდა. სახლებიდან გამომავალი მილები უერთდებოდა მთავარ მაგისტრალებს, რომელიც 2 მეტრის დიამეტრის იყო. არქეოლოგებმა საინტერესო აღმოჩენა გააკეთეს ქალაქის საცხოვრებელი სახლების გათხრისას. რაღაც ჩვენთვის დაუდგენელი მიზეზების გამო ისინი მოულოდნელად წასულან ამ ქალაქიდან და ყველაფერი ისევ ისე დაუტოვებიათ, როგორც იმ წუთას ჰქონდათ. ერთი სიტყვით, არქეოლოგებმა აქ აღმოაჩინეს დრავიდების დროინდელი პროდუქტი: ხორბალი, ქერი, ფინიკის პალმა, ნაპოვნი აგრეთვე ხარის, ცხრის, ძროხის, ძვლები, აქლემის, ქათმის, თევზის ფხა, კუს ბაქნები და ასე შემდეგ. რაც მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ადვილად დასკვნა, რა სჭამდნენ, რა საქმიანობდნენ, რას მისდევდნენ ძველი დრავიდები. ქრისტეს შობამდე მე-2000-ის დასაწყისში ინდოეთში ჩრდილო-დასავლეთიდან არიელთა მებრძოლი ტომები შემოიჭრნენ. მათ ინდოეთის უძველესი მოსახლეობის დრავიდები
ხანების შევიწროება დაიწყეს. ინდოეთში ახალი არიული ხანა დაიწყო. არიელებმა გაანადგურეს ინდოეთის უძველესი ქალაქები ჰარაპა და მოჰენჯო-დარო. მათ გაქრობასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია არსებობს. კლიმატურ ცვლილებებს შეიძლება გამოიწვია კატასტროფა, კერძოდ კი წყალდიდობა, მდინარე ინდის ადიდება ან პირიქით მისი დაშრობა, რაც გამოიწვევდა აქაური მოსახლეობის აყრას და სხვა ადგილას გადასახლებას. ერთი რამ კი ცხადია, რომ მრავალ ცივილიზაციის მრავალი ქალაქი განადგურდა და დასავლეთიდან მოსულ დამპყრობელთა მიერ იქნა დაკავებული. მოჰენჯო-დაროში მიწის ერთსა და იმავე ფენაში დაღუპული ქალაქის მოსახლეობასთან ერთად ნაპოვნი იქნა კარგი ხარისხის სპილენძის მონეტები, ბასრპირიანი ხმლები, ასევე ირანული ხმლები. მივუბრუნდით კვლავ არიელთა ტომებს. თვით სიტყვა არია სანსკრიტზე ნიშნავს ერთგულს. ტომის ბელაც ისინი რაჯას უწოდებდნენ. საუკუნების მანძილზე ის დრავიდები ებრძოდნენ მათზე განვითარების უფრო დაბალ საფეხურზე მყოფ არიელ ტომებს. და ასევე არიელთა შემოსევას მოყვა კიდევ ერთი უბედურება. ეს იყო სტიქიური უბედურება, წყალდიდობა. ქრისტეს შობამდე დაახლოებით 1500 წელს ინდის დაბლობში სიცოცხლე შეწყდა. ცივილიზაციის უძველესი კერა მიტოვებულ იქნა ადამიანებისაგან და ის ცხოველებისა და შხამიანი გველების საბუდრად იქცა. ის ჯუნგლებმა დაფარა. ინდის კულტურამ აღმოსავლეთისაკენ გადაინაცვლა. დრავიდების სამეურნეო და კულტურული მიღწევები არიელებმა აითვისეს და განავითარეს. მხოლოდ ქვეყნის დასავლეთით ინდის დაბლობი მათ ჯუნგლებისგან გაათავისუფლეს და იქ სამეურნეო ცხოვრებაც აღადგინეს. ინდოეთში ახალი ცივილიზაციის სწრაფი განვითარების, ანუ არიული ხანა დაიწყო. ქრისტეს შობამდე პირველ 1000 წლეულში ინდოეთში 16 ახალი სახელმწიფო წარმოიშვა. თითოეულ სახელმწიფოს მეფე მართავდა, ხოლო ყოფილი რაჯები მოხელეებად, მიწის მფლობელებად და ქურუმებად იქნენ დადგენილნი. სახელმწიფოთა შორის გაუთავებელმა ქიშპობამ დაომებმა ხელი შეუშალა ინდოეთის განვითარებას და გაერთიანებას. ლეგენდის თანახმად, ინდოეთში პირველი სახელმწიფო ყოფილა ფარატვარშა. ეს ლეგენდა იმდენად გამჯდარა მოსახლეობაში, რომ დღესაც ინდოეთის ოფიციალური სახელწოდება ფარატა. ძველი წელთაღრიცხვით 6 საუკუნეში ინდოეთში გაძლიერდა მდინარე განგის აუზში არსებული სამეფო მაგადჰა, რომელმაც გაერთიანა ინდური სამეფოები. ძველი წელთაღრიცხვით 6-4 საუკუნეებში ინდოეთზე ჯერ სპარსელებმა, შემდეგ კი ალექსანდრე მაკედონელმა ილაშქრა. ალექსანდრე მაკედონელის გარდაცვალების შემდეგ ინდოელებმა შეძლეს გაეძევებინათ თავიანთი ტერიტორიებიდან დამპყრობლები, მაგრამ ერთიანი ძლიერი სახელმწიფოს ჩამოყალიბება ამ ეტაპზე მაინც ვერ მოხერხდა. ინდოეთი კვლავ დაყოფილი იყო სამეფო სამთავროებად. ძველი წელთაღრიცხვით 4 საუკუნის მიწურულს ინდოეთში მაურიანთა სახელმწიფო ჩამოყალიბდა, რომელმაც ძლიერებას მიაღწია აშოკას მმართველობის დროს. იგი მაურიანთა იმპერიის დამაარსებლად ითვლება. მმართველობის დროს აშოკამ სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა ბუდიზმი. აშოკას მმართველობის დროს ის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა. ბუდიზმი მოგეხსენებათ, ძველი წელთაღრიცხვით 6 საუკუნეში ინდოეთში ერთ-ერთი პატარა სახელმწიფოს უფლისწულმა გაუტამამ შექმნა, ჩამოაყალიბა. ის მან დატოვა თავისი მამის სასახლე და განმარტოვდა. შემდეგ ის გადაიქცა ბუდად, ანუ გასხივოსნებულად. სწორედ მისი დამსახურებაა, რომ აი ამ ყველა ქვეყანაში მიმდებარე ტერიტორიებზე გავრცელდა ბუდიზმი. ყველა ადამიანი ჩემი შვილია, ეს სიტყვები მეფე აშოკას ეკუთვნის. მან მნიშვნელოვნად გაუმჯობესა ხალხის საცხოვრებელი პირობები, აშენდა გზები, გაყვანილ იქნა არხები. ვაჭრობის წასახალისებლად აშოკა ხელს უწყობდა უცხო სახელმწიფოებთან ურთიერთობის განვითარებას და გაღრმავებას. აშოკა სამეფოში სხვადასხვა ქალაქებში დგამდა თავისი ბრძანების შემცველ წარწერებიან სტელებს. ამ წარწერების მიხედვით დგინდება ინდოეთის სახელმწიფო წყობილების მოდელი.
მეფე იჯდა პატალიპუტრაში. წამყვანი მოხელეები იყვნენ ქურუმები, მთავარ სარდალი და ადმინისტრაციის მეთაური. მეფესთან არსებობდა სპეციალური საბჭო, რომელიც რჩევას აძლევდა მას. ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნიდან მაურიანთა იმპერია თანდათან დასუსტდა და დაიშალა სხვადასხვა პოლიტიკურ ერთეულებად. მოდით ახლა ვისაუბროთ ინდოეთის საზოგადოების წყობაზე. ერთ-ერთ ძველ ინდურ ტექსტში ვკითხულობთ: არ არსებობს სხვაობა ვარნებს შორის. დასაწყისში მთელი მსოფლიო ბრაჰმანებისაგან შედგებოდა, მხოლოდ შემდგომ პირველშობილნი ბრაჰმანები გაიყვნენ ვარნებად მათი საქმიანობის მიხედვით. ვარნა სანსკრიტულ ენაზე ხარისხს კატეგორიას ნიშნავს და მას ევროპულ ენაზე პორტუგალიური სიტყვა კასტა შეესატყვისება. ბრაჰმანები ქმნიდნენ უმაღლეს კასტას და ძველ ინდურ ლიტერატურაში მათ ხშირად ღმერთებსაც კი უწოდებდნენ. მეორე ვარნა მეომრებსა და მოხელეებს აერთიანებდა. მიწათ მოქმედნი, მესაქონლეები, ვაჭრები, ხელოსნები მესამე ვარნას შეადგენდნენ, ხოლო მეოთხე ვარნა დაპყრობილი ტომებისა და უთვის ტომოთაგან შედგებოდა. ვარნებს შორის რაიმე ნათესაურ კავშირს ან ერთი ვარნიდან მეორე ვარნაში გადასვლას ბრაჰმას კანონი სასტიკად კრძალავდა. ადამიანებს, რომლებიც არც ერთ ვარნას არ მიეკუთვნებოდნენ, მიუკარებლებს უწოდებდნენ. მათი შეხება და შეხედვაც კი შეურაცხყოფის ტოლფასად მიიჩნეოდა. ისინი სახელმწიფოში ყველაზე ჭუჭყიან და მძიმე სამუშაოებს ასრულებდნენ. ყოველივე ეს ლაპარაკობს იმაზე, რომ კასტური სისტემა ინდოეთში საბოლოოდ ჩამოყალიბდა საზოგადოებაში სოციალურ-ეკონომიკური დიფერენციაციის შედეგად სახელმწიფოებრიობის ფორმირების პირობებში. მონა ჩოულებისამებრ ისეთივე საკუთრება იყო, როგორც პიროტყვი. მაჰაბჰარატაში ვკითხულობთ: ძროხა, ცხენი, თხა, ადამიანი, ცხვარი, ჯორი, სახედარი, ეს შვიდეული მცოდნეთა მიერ ითვლება შინაურ ცხოველად. ამიტომ მონათმფლობელის საკუთრება მონაზე ფაქტიურად შეუზღუდავი იყო. მონებს ხშირად ორფეხა პირუტყვებსაც უწოდებდნენ და დღედაღამ ამუშავებდნენ. ძველი წელთაღრიცხვით ქრისტეშობამდე მე-4 საუკუნეებში ბრაჰმანებმა ლიტერატურული ენა სანსკრიტი შექმნეს. სწორედ ამ ენაზეა დაწერილი მაჰაბჰარატა და რამაიანა. მაჰაბჰარატაში არაჩვეულებრივი სიმძაფრითაა ასახული ორ გვარში ორის ხელისუფლებისათვის ბრძოლის მრავალწლიანი და დაძაბული ისტორია. პოემა რამაიანა მოგვითხრობს უფლისწულ რამას გმირულ ბრძოლებზე თავისუფლებისა და სამართლიანობისათვის. ინდოელი ხალხი შესანიშნავი იგავარაკების ავტორიც იყო. ინდოელთა ლიტერატურულ ნაწარმოებებში გამოიხატა ხალხის შეხედულებები ადამიანის როგორც საუკეთესო, ისე მანკიერ მხარებზე. ინდოელმა მეცნიერებმა მსოფლიოში პირველებმა გამოთქვეს მოსაზრება, რომ დედამიწას აქვს სფეროსებრი ფორმა და რომ ის ღერძის ირგვლივ ტრიალებს. ჯერ კიდევ დრავიდების ხანაში ინდოელმა მეცნიერებმა ნულის მნიშვნელობა შემოიღეს. ინდოელთა ეს გამოგონება მოგვიანებით არაბებმა აზიისა და ევროპის კონტინენტებზე განავრცეს, ამიტომ მათ არაბული ციფრი ეწოდათ. მსოფლიო ცივილიზაცია ძველმა ინდოელებმა თანამედროვე სპორტის ერთ-ერთი სახეობა ჭადრაკი დაუტოვეს. ეს თამაში უძველესი დროიდან აზიისა და ევროპის ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც, საკმაოდ პოპულარული იყო. და არის კიდეც. ამრიგად დღეს ჩვენ ვისაუბრეთ კიდევ ერთ უძველეს ცივილიზაციაზე, ეს გახლავთ ინდოეთი. განვიხილეთ მისი გეოგრაფიული ადგილმდებარეობა. აქ მოსახლე უძველესი ტომები, პირველი სახელმწიფოები, მათი მართველები, საზოგადოებრივი წყობა, რელიგია და კულტურა. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.